ავტოსაგზაო შემთხვევა მოხდა მეგობრობის გამზირზე რუსთაველის მოედნის მიმდებარე ერთმანეთს აუდის მარკის ავტომობილი და ჰონდას მარკის მინივენი შეეჯახნენ. შემთხვევის შედეგად დაშავდა ერთი ადამიანი, დაშავებული ქალი სამედიცინო დახმარებას რამდენიმე წუთის განმავლობაში ელოდა. ადგილზე სასწრაფო დახმარების ბრიგადა დაახლოებით 15 წუთის დაგვიანებით მივიდა. დაშავებული უახლოეს სამედიცინო დაწესებულებაში გადაიყვანეს, ადგილზე მობილიზებული იყო საპატრულო პოლიციის ეკიპაჟები.